გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მთავრობა ამბობს, რომ გუშინდელი მოვლენები კონტროლის აღება იყო, გარედან კი ჩანს, რომ ეს კონტროლის დაკარგვა. ასე გამოეხმაურა დღეს ისრაელის ელჩი რანგი დორი BMG-სთან ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს. დიპლომატი აღნიშნავს, რომ საქართველომ ბოლო 20 წლის განმავლობაში მიაღწია სათანადო პროგრესს იმისთვის, რომ არსებულ ვითარებაში მფარეებს შორის ცივილიზებული კომპრომისი შედგეს. ბოლო რამდენიმე თვე კერძოდ არჩევნების შემდგომი პერიოდი და გუშინდელი მომხდარი მოვლენები ძალიან ართულებს ბიზნესმენების, ანალიტიკოსებისა თუ ჟურნალისტების დაიმედებას, რომ საქართველო იქნება სტაბილური აცხადებს ელჩი. იმ ვითარებაში, როცა ქვეყანა ვერ გამოიყენა ახალ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის საშუალება და იმ პირობებში, როცა სასამართლო მართული ახალი ინვესტორების შემოსვლაზე ფიქრიც კი უნდა გამორიცხოთ, ამის შესახებ ბიზნესმენი თემურ ჭყონი აცხადებს, ქვეყანაში შექმნილი რთული ეკონომიკური და პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე ახალი ინვესტორების შემოსვლის მოლოდინი არ აქვს PLB-ს მართულ პარტნიორს კახაშ არაბიძესაც. მისი თქმით, თუ ქვეყანას ფუნდამენტი არ ექნება, რაც არ უნდა საგადასახადო შეღავათები დაუწესოს მთავრობამ, ინვესტორებს მხოლოდ ამით ინვესტორების მოზიდვა ძალიან გაუ მიზეზი რა არის შემოსული, ვიღაცამ შემოშელა მითხრას. რა სხვა რა აქვთ ადამიანებს, ტყე, პარკი, სამშენებლო მოედნები თუ რა არა აქვთ? რა? ვითი ვაინტერესებს, ვითი მეგობრებო, ხინკლით? არა, მეგრე არ გამოვა, მისაც დაკეტილია. ინვესტორი არ უყურებს საქართველოს, შემოდის შუა საუკუნეებში თამამეფე როცა იყო და ესე თქვა ძალიან ქვეყანა ყველაზე, არ უყურებს ისტორიას, არ უყურებს ჩვენ გვინოს, არ უყურებს ჩვენს თქვათ კარგ სამზარეულოს, უყურებს რა ხდება დღეს, რა ხდებოდა გუშინ და რა მოხდება ხვა. სამწუხაროდ ეს ვითარება საკმაოდ რთულია. მთავარი ფუნდამენტი თუ არ გაქვს, რაც არ უნდა თქვათ, ესე თქვათ ერთი შეხედვით მოხდილ ნამდვილ შესთავაზო, ეს არ იმუშავს. ფუნდამენტი არის რა? თქვენ მიდიხართ თქვათ შვეიცარიაში ან ამერიკაში ინვესტორს ახოცებთ, არ კითხულობ პოლიტიკურ წყობას მიმდინარეს, ხო? ნდობა გაქვს, მაგრამ საქართველოში და ასეთ ქვეყნებში ყოველთვის კითხულობენ პოლიტიკურ წყობას, ეკონომიკურ სისტემას, პოლიტიკურ რისკებს, რეგიონალურ რისკებს და ასე შემდეგ. სასამართლო სისტემას და ასე შემდეგ. როცა ამას ყველაფერს ეს ქმნის საერთო ფონს ქვეყანაში ინვესტიციებისთვის. თბილისის მერიამ სამშენებლო ამნისტიის შესახებ კანონპროექტი მომზადა, როგორც კახკალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. კანონპროექტი გასულ წელს მომზადა, რაც ცვლილებებს ითვალისწინებს მერიის მიერ მომზადებული კანონპროექტი და რა დამატებითი ვალდებულებები ექნება ბიზნეს. ანუკა ჯოხაძე გვერდება თბილისის მთავრობის ხდომის დეტალებით. ანუკა, მოგესალმები. ბექა, თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომა სწორედ აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივით დაიწყო, რომელზეც საუბარი უკვე წლები მიმდინარეობს. როგორც თბილისის მერია ამბობს, კანონპროექტში გაწერილია ყველა ის სამშენებლო დარღვევა, რომელიც სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაკისრებას მოითხოვს. კალაძის განმარტებით, ამნისტია შეეხება ყველა ტიპის მშენებლობას, რომელიც 2020 წლის 18 აგვისტომდე დასრულდა შესაბამისი სამშენებლო ნებართვის საფუძველზე. რაც შეეხება კონკრეტულ დარღვევებს, რომელსაც თბილისის მერია სამშენებლო კომპანიებს აპატიებს, მაგალითად იმ შემთხვევაში, თუ დარღვეულია K1, K2 და K3 კოეფიციენტი, ასევე დარღვევებია ექსტერიერსა თუ ინტერიერში. ასევე ხარვეზები ფიქსირდება განაშენიანების რეგულირებისა თუ განაშენიანების სიმაღლის რეგულირების ხაზებში. ასევე დარღვეულია ფუნქციური ზონა. თუმცა მიუხედავად ამ ყველა დარღვევისა, პროექტის უსაფრთხოება მაინც დადასტურებულია აკრედიტირებული ექსპერტის მიერ. ყველა ეს დარღვევა კანონპროექტის მიხედვით საპატიოდ ჩაითვლება და ჩამოიწერება. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კანონის ამოქმედების შემდეგ სამშენებლო კომპანიები აღნიშნულ დარღვევებს გაიმეორებენ, დაჯერიმების შემდეგ საქმე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის დაკისრებით გადაწყდება. საკანონმდებლო პაკეტის პრინციპი და შინაარსი, რომელიც ჩვენ პარლამენტში წარმოადგენთ, არის მარტივი და გასაგები. აქამდე არსებულ სამშენებლო დარღვევებს პატიობთ, მაგრამ მომავალში არსებულ დარღვევებზე პასუხისმგებლობას ვამკაცრებთ. საუბარი არის 2020 წლის 18 აგვისტომდე დასრულებულ ნებართვის საფუძველზე ნაწარმოებ შენებლობებზე, სადაც არის მთელი რიგი სამშენებლო დარღვევები. ასეთი ტიპის დარღვევები ჩაითვლება საპატიოდ და მის საფუძველზე გამოწერილი ადმინისტრაციული ჯარიმები ჩამოიწერება. თქვენ იცით, რომ ჩვენ რამდენიმე წლის წინ ასეთ დარღვევებზე გავზარდეთ ჯარიმები,
რამაც რა თქმა უნდა გარკვეული შედეგები გამოიღო. Და იქონია რა თქმა უნდა ამ ყველაფერზე ეფექტი, მაგრამ ფაქტია რომ დგავართ სამშენებლო კომპანიების მხრიდან შეგნებული და მიზანმიმართული დარღვევების ან მათგან გამოწვეული პრობლემების პირისპირ და სწორედ ამიტომ შემოგვაქვს სისხლის სამართლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. Კერძოდ, მუნიციპალიტეტის მოთხოვნით მშენებლობის ხელმეორედ შეუჩერებლობა გამოიწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. საკანონმდებლო პაკეტის კიდევ ერთი ნაწილი უკვე შენობა ნაგებობების ექსპლუატაციაში შესვლის საკითხს შეეხება. 2006 წელს არქიტექტურულ სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის შესახებ კანონში იყო მუხლი, რომლის მიხედვითაც აკრძალული იყო იმ შენობა ნაგებობებში შესვლა და ცხოვრება, რომელიც არ იყო ექსპლუატაციაში შესული. თუმცა ეს მუხლი 2009 წელს ამოიღეს. შესაბამისად, დღეს კანონით ადამიანებს თავისუფლად შეუძლიათ იმ შენობა ნაგებობებში შესვლა, რომელიც ექსპლუატაციაში არ არის მიღებული. კანონპროექტის მიხედვით კი, რომელიც პარლამენტში ინიცირებული, ჯერ კიდევ ექსპლუატაციაში შეუსულ შენობა ნაგებობის ელექტროენერგიითა და ბუნებრივი აირით მომარაგების აკრძალვას თვალისწინებს. დღეს გვაქვს ასეთი რეალობა, სრულდება მშენებლობა ისე, რომ მშენებელი ექსპლუატაციაში მიღების გარეშეც ახერხებს რეალიზაციას და არღვევს და აღარავის არ აქვს ინტერესი იმისა, რომ აშენებული შენობა ნაგებობა რაც შეიძლება ძალიან სწრაფად შეიყვანოს ექსპლუატაციაში. არის შემთხვევები, როდესაც მშენებელი თავის შემოსავალს მიიღებს და საერთოდ არ აინტერესებს ეს კონკრეტული корпуსი შევა ექსპლუატაციაში თუ არა და შემდეგ იქ მცხოვრები ადამიანები დარბიან აქეთიკით, რომ ეს კონკრეტული საცხოვრებელი корпуსი რაც შეიძლება სწრაფად შევიდეს ექსპლუატაციაში. კანონში ცვლილება ითვალისწინებს ჯერ კიდევ ექსპლუატაციაში მიუღებელი შენობა ნაგებობის ელექტროენერგიითა და ბუნებრივი გაზით მომარაგების აკრძალვას. კერძო სექტორი აღნიშნულ ინიციატივაზე უკვე წლებია საუბრობს, შესაბამისად კითხვებიც ბევრი იყო. ბიზნესი ამბობდა, რომ იმ ბიუროკრატიის გამო, რაც არსებობდა შენობის ექსპლუატაციის მიღების პროცესში, დროში იყო გაწელილი, რაც სამშენებლო კომპანიებს გარკვეულ პრობლემებს უქმნიდა. საქმის კურსი თემას, რა თქმა უნდა, აგრძელებს და უკვე ჩვენს შემდეგ გამოშვებაში მოისმენთ ამ მიმართულებით კერძო სექტორის შეფასებებსა თუ შენიშვნებს. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო. დედაქალაქის მერის კახკალაძის განცხადებით, თბილისში ელექტრომობილების დამტენების დამონტაჟების პროექტით, რომლის განხორციელება ორი წლის წინ დაიწყო, დაგეგმილი 60 დამტენი და მხოლოდ 30 დამონტაჟდა, როგორც კალაძემ განმარტა კომპანიას, რომელიც პროექტს ახორციელებდა, პანდემიის გამო პრობლემები შექმნა. ამიტომ დედაქალაქის მერმა ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს ახალი პროექტის შემუშავება დაავალა. პროექტი, რაც შეიძლება სწრაფად უნდა მომზადდეს, რათა მისი განხორციელება დროულად დაიწყოთ, ასეთია კალაძის დავალება. თბილისის მერი შემდგომში პროექტის გაყიდვის პრობლემას საც ვერ ხედავს. ინფორმაციისთვის, ელექტროდამტენების დედაქალაქში ამონტაჟებდა ქართლი ენერჯი. არსებული პანდემიიდან გამომდინარე მოხერხდა მხოლოდ 30 ელექტროდამტენის დაყენება ქალაქში, სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა ლოკაციებზე. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. ამ კომპანიას შეექმნა გარკვეული პრობლემები პანდემიიდან გამომდინარე, მესმის. და მინდა ვიცემერს დავავალო, რომ მოამზადოს და შეკრას პროექტი ისე, რომ მუნიციპალიტეტმა გააკეთოს ელექტროდამტენების მოწყობითი სამუშაოები მთელი ქალაქის მასშტაბით, განისაზღვროს რაოდენობა. მინდა ასევე მიმართო იმ ადამიანებს, ვინც ფლობს ელექტრომობილებს, რომ გააკეთოთ განაცხადი მუნიციპალიტეტში და თქვენ საცხოვრებელ სახლებთან იმის გათვალისწინებით, როდესაც ჩაერთვება ურბანული და არქიტექტურის სამსახური, სადაც შესაძლებელი იქნება განმარტავსებთ ამ ელექტროდამტენებს. ის სხვა თემები, ბაზარზე უნდა იყოს მეტი კონტროლი, რათა თამაშის წესები ყველასთვის ერთნაირი იყოს. განცხადება ვისოლის გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხოროვამ გააკეთა. ხოროვა მიიჩნევს, რომ მიუხედავად გადაცდომებისა, რომელიც ნავთობ იმპორტიორების ბაზარზე არსებობს, სექტორი საკმაოდ განვითარებულია და მხოლოდ მაღალი ხარისხის კონტროლი მოგვცემს კიდევ უფრო უკეთეს შედეგს და კონკურენციას. სამწუხაროდ განსაკუთრებით ეს შეიმჩნევა არაბრენდულ სადგურებში არის, რა თქმა უნდა, ისეთი ფაქტები და ჩვენ ვხედავთ კიდევაც ესე გადაცდენებსაც, რომელიც დროდადრო ქვეყნდება მასობრივი საინფორმაციო საშუალებებით. მივესალმებით კიდევ ერთხელ სამართლიან კონკურენციას. ის დოკუმენტი აბსოლუტურად ასახავს ბაზარზე არსებულ სიტუაციას, თუმცა გარკვეულწილად ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა იყოს მეტი კონტროლი ბაზარზე.
ხარზე იმისთვის, რომ თამაშის წესები იყოს ყველა მოთამაშის სუბიექტისთვის სწორად დალაგებული და შესაბამისად სწორად მოახდინონ ოპერირება ნებისმიერ კომპანიამ, ვინც გადაწყვეტს ნავთობ ინდუსტრიაში მოღვაწეობას. ჩვენი მოთხოვნა და ჩვენი სურვილიც არის ის, რომ კონტროლის ხარისხი გაიზარდოს, იმიტომ რომ მოთამაშეების ზრდა პირდაპირ პროპორციული არის ბაზრის კონტროლთან მიმართებაში, რაც მეტია მოთამაშე, მეტი ყურადღება უნდა მიექცეს მათ მოქმედებებს და ზედმიწევნით უნდა იყოს დაკონტროლებული როგორც ბაზრის დიდი მოთამაშე, ასევე შედარებით მცირე მოთამაშეები, იმიტომ რომ ყველასთვის ბაზარი და კანონი არის ერთი და პრიორიტეტებს არავის და სასათბურებისთვის არავისთვის არ უნდა იყოს შექმნილი. ორეთ 21 წლის პირველ კვარტალში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი უარყოფითი იქნება და -8.6%-ს დააფიქსირებს. ასეთია პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის შეფასება. მშპ-ს მოსაოდნელი კლება კვლავ განპირობებულია COVID-19 პანდემიის გამოწვევი, როგორც მოთხოვნის ზემ მიწოდების შოკებისგან. აღნიშნული პროგნოზი ემყარება დაშვებებს, რომ 2020 წლის პირველ კვარტალთან შედარებით ტურიზმის მოცულობა დაახლოებით 85% შემცირდება, ამავე დროს მკვეთრად შემცირდება ქვეყნიდან გასული ტურისტების რიცხოვნობა. ტურიზმის ეკსპორტის მნიშვნელოვან კლებას ნაწილობრივ დააკომპენსირებს შიდა ტურიზმის აქტივობა. გაიზრდება ასევე კერძო მოხმარების მოცულობა, განსაკუთრებით სასურსათო პროდუქტებზე. შემცირდება კერძო ინვესტიციები, რომლებიც მთავრობის ინვესტიციო აქტივობების მიუხედავად მნიშვნელოვნად განაპირობებენ მთლიანი ინვესტიციების შემცირებას და ეკონომიკური აქტივობის აღნიშნულ უარყოფით ტემპს. გამოშვების ბოლოს ანონსის სახით გეტყვით, რომ 14 საათზე მთავრობის ადმინისტრაციაში გამართებულ უწყებათ შორის საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ბრიფინგი დღეს უწყებათ შორის საკოორდინაციო საბჭოს პირველად უძღვება ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერის რანგში, როგორც მან პარლამენტში გამოსვლების დროს დაანონსა, შეზღუდების 80% გადაიხედება და შემზობი ხდება. მოკლედ, პირდაპირ ეთერში BMG-ზე და ტელეპირველი საშუალებით გეკნებათ საშუალება, რომ ბრიფინგს მოუსმინოთ. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ნახვამდის.